სხვა სიუჟეტი გვაქვს, რომელიც უნდა იყოს მემკვიდრე სტუდენტებისთვის საინტერესო, კრიტიკულობაკიძის უნივერსიტეტს ახება და სამართლის სკოლა, ხო, რამდენად აქვს? იმიტომ რომ ჩვენი მეგობარია ეს უნივერსიტეტი, უკვე არაერთხელ სხვადასხვა სკოლების შესახებ ჩვენი ეთერიდან უკვე შეიტყვეთ, რაც შეეხება სამართლის სკოლას, თურმე სტუდენტებს საშუალება აქვთ, რომ იმიტირებული სასამართლო პროცესები გამართონ და ასე პრაქტიკის მეშვეობით შეისწავლონ სამართალი და აიმაღლონ საკუთარი ცოდნა. რა თქმა უნდა, მოდით ნახოთ ეს სასამართლო პროცესი და შემდეგ დავუბრუნდებით უკვე გამარჯვებულის გამოვლენით ეთერში. ნიადაგის სასული არჩევისა და თამარ ანზორის სასული ლაზღაიძის ბალდების გამო საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 24-109 მუხლის იმ პუნქტითა და სასამართლო პროცესი იმიტირებულია, თუმცა საკითხის მიმართ სერიოზული მიდგომით რეალურს არაფრით ჩამოუვარდება. ალმამატერში იგივე გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში სამართლის სკოლის სასწავლო პროგრამაში პრაქტიკულ მეცადინეობას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებენ. ასეთი სასამართლო პროცესები აქ ხშირად ტარდება, თუმცა სტუდენტებს საშუალება აქვთ რეალურ სასამართლოს ხდომებსაც დაესწრონ. არ გჭირდება რომ საგამოძიებო სტრუქტურებში წავიდეთ იმისათვის რომ პრაქტიკული მეცადინეობები ჩაგვიტარდეს, რადგანაც აქვე უნივერსიტეტის ტერიტორიაზე კრიმინალისტიკის ლაბორატორია შეგვიძლია რომ პრაქტიკა მივიღოთ აქვე. მე პირადად აი რამდენიმე დაახლოებით 20-მდე პროცესი ვარ დანასტრები და აი მე სრულიად შემეცვალა ის წარმოდგენა რაც აქამდე სასამართლოზე მქონდა და მე შემიძლია გითხრათ რომ მე ეხლა სრულიად სხვა თვალით უყურებ ამ ყველაფერს, მოსამართლეების დამოკიდებულება საქმისადმი ელემენტარული თქო იგივე პროცესი მიმდინარეობას სრულიად სხვაგვარი აღქმა აი გამეხსნა თითქოს. 2011 წელს ალმამატერის იურიდიული ფაკულტეტი სამართლის სკოლად გადაკეთდა. ახალი სასწავლო პროგრამა დამსაქმებელთან, წარჩინებულ კურსდამთავრებულებთან და უცხოელ პარტნიორებთან თანამშრომლობის შედეგად შემუშავდა. ეს უპირატესობა არის ჩვენი აკადემიური პერსონალი, ან ის ადამიანები, რომლებიც ქმნიან თანამედროვე იურიდიულ ლიტერატურას, ადამიანები, რომლებიც მონაწილეობენ სამართლის რეფორმაში, ჩვენ სტუდენტებს აქვთ შესაძლებლობა, სწორედ აი ამ აკადემიური პერსონალის მონაწილეობით მიიღონ ეს თანამედროვე ცოდნა, რაც აუცილებელია სწორედ დღევანდელი დასაქმების ბაზის მათი შემდგომი წარმატებული საქმიანობისთვის. სტუდენტები ამ თავიანთ ცოდნა გამოცდილებას, რომელსაც ისინი სასწავლო და სამეცნიერო მუშაობის პროცესში ღებულობენ, იყენებენ სხვადასხვა იმიტირებულ სასამართლო პროცესებზე, მონაწილეობენ სხვადასხვა სამეცნიერო კონფერენციებში და საბოლოო ჯამში ჩვენ გვინდა რომ სტუდენტები იყვნენ არამარტო კანონების კარგი მცოდნე იურისტები, არამარტო მოლაპარაკე კოდექსები. მე ვფიქრობ რომ საუნივერსიტეტო ცხოვრების, საუნივერსიტეტო სწავლების პერიოდი და წლები არის სწორედ ის წლები, როდესაც სტუდენტი ყალიბდება კარგ იურისტად. სამართლის სკოლის დეკანი, ცნობილი გერმანელი იურისტ მეცნიერი, ოცდამის უნივერსიტეტის პროფესორი დიტერ უმბახია, გერმანელ იურისტ ალმამატერთან გრიგოლ რობაქიძესთან პირადი ნაცნობობის ფაქტი აკავშირებს. მას ქართველი მწერალი 1961 წელს ჟენევაში გაუცნია. გრიგოლ რობაქიძის მისთვის საკუთარი წიგნი კავკასიონი ნოველები უჯუქებია. გარდა იმისა, რომ ალმამატერის სამართლის სკოლის პროფესორ-მასწავლებლების უმრავლესობა ოცდამის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები და დიტერ უმბახის ყოფილი სტუდენტია. გრიგოლ რობაქიძეს ძალიან ახალგაზრდა 17 წლის ასაკში შევხვდი. მე მას გარკვეული დახმარება გაუწია, რის შემდეგაც თავისი წიგნი მაჩუქა ავტოგრაფით. ეს ძალიან სასიამოვნო საჩუქარი იყო, თუმცა ის თუ რამდენად მნიშვნელოვანი პიროვნება იყო გრიგოლ რობაქიძე, მოგვიანებით გავიგე. ჩვენ ერთად ვისადილეთ, ის საოცრად საინტერესო და მრავალმხრივი ადამიანი იყო. ძალიან აინტერესებდა ისტორია და უამრავი საინტერესო ამბავი იცოდა საკუთარი ქვეყნის წარსულიდან. ბედნიერი ვარ, რომ მონაწილეობას ვიღებ მისი სახელობის უნივერსიტეტის განვითარებაში. ფიქრობ, სწავლების გამორჩეული სტილი გვაქვს. პირველ რიგში ვცდილობ სტუდენტი ფიქრს, მსჯელობას და მოუკიდებელ აზროვნებას მივაჩვიოთ. სწავლების მოძველებულ მეთოდებზე, მათ შორის კანონების უბრალო დაზეპირებაზე უარსობობ. ფიქრობ, რომ ჩვენ სტუდენტებს კარგი მომავალი აქვთ. მიხარია, რომ მეც მონაწილეობ მათ პროფესიულ ზრდაში. სასამართლო სკოლის პრაქტიკულ მეცადინეობაში მნიშვნელოვანია კრიმინალისტიკის ლაბორატორიას, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რომელსაც სტუდენტები სასწავლო პროცესში იყენებენ, იმდენად თანამედროვე და სრულყოფილია, რომ ლაბორატორიით შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის აკადემიაც სარგებლობს. ვაკეთებთ სიმულაციას, გვაქვს სიმულირება, ანუ ჩვეულებრივი მკვლელობის სიმულაცია, ბავშვები ყოფიან ჯგუფ-ჯგუფად და
ბავშვები ყოფენ ჯგუფებად და ხდება შემდეგ სახის გამოძიება, თითოეული კვალის ამოღება და თითოეული დეტალის აღმოფხვრა და დახმარება პირველად თუ შესაძლებელია. გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის ფაკულტეტების ჩამონათვალს მომავალი სასწავლო წლიდან ახალი საჯარო ანუ სახელმწიფო მმართველობის პროგრამას დაემატება. ფაკულტეტის სტუდენტებს სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურაში სამუშაოდ მოამზადებს. რისთვის ამზადებს ეს სპეციალისტებს? ეს არის სპეციალისტები საჯარო დაწესებულებებში სამუშაოდ და მათი მართვის პრინციპი აბსოლუტურად სხვაგვარი არის, ვიდრე მაგალითად კერძო დაწესებულებების. შედგება სამი სექტორისაგან. ერთი არის პოლიტიკური მეცნიერებები, სამართალი და ეკონომიკა. ამიტომ სწავლების სტილი ერთგვარი ინტერდისციპლინარული არის. ინტერდისციპლინარულია. შემდეგში მეორე საფეხურზე უკვე უნიკალურობა ამ პროგრამის იმაშიდაც გამოიხატება, რომ თვითონ სტუდენტი ახდენს თავისი კურიკულუმის შედგენას და არჩევითი დისციპლინებიდან თავად ადგენს თუ რა უნდა შემდეგში ისწავლოს მას. ალმამატერის ბიბლიოთეკა ქართული და უცხოური იურიდიული ლიტერატურის სრულყოფილად დააშავსებული. არაერთი სახელმძღვანელოს ავტორი თავად უნივერსიტეტის პროფესორი მასწავლებლები არიან. ის აკადემიური პერსონალი, რომელიც აქ ასწავლის, სწორედ მათ წიგნებზე არის დღეს დაფუძნებული ქართული იურისპრუდენცია. ფიქრობ, რომ იმ წიაღს, რომელსაც ქმნის დღეს გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი, შეუძლია წარმოშოს ნამდვილი პროფესიონალი, რომელიც დაემკვიდრებს ქართულ ესეთ კონკურენტულ ბაზარზეც კი საკუთარ ადგილს. გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი მომავალი სასწავლო წლიდან ადგილმდებარეობის შეცვლას გეგმავს. ის დიღომში უმაღლესი სტანდარტებით აღჭურვილ შენობაში განთავსდება.